როგორ აწარმოებენ ფერმენტები თვითონ ამ რეაქციას? როგორ აჩქარებენ? ესე იგი, რა პრინციპები უდევს საფუძვლად აი იმ კოლოსალურ აჩქარებას, რომელსაც ფერმენტი ახორციელებს? Ну, უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ თქვენ, რომ იმისათვის, რომ შევიდეს რაღაცა გარკვეული ტიპის ქიმიური ნაერთი რეაქციაში, მას აუცილებლად უნდა მიენიჭოს აქტივაციის ენერგია. აი, რომ ავიღოთ ჩვენ ჩვეულებრივი ქიმიური რეაქცია, ამ ქიმიურ აუცილებლად რაღაცა 1000 მოლეკულიდან 5 თუ გვინდა რომ ეს რეაქცია ჩავატაროთ, 5 უნდა მიენიჭოს აქტივაციის ენერგია. Ну, მაგალითად შეიძლება გავახუროთ ხსნარი. Ну, მაგალითად თუ ჩვენ შაქარი გვინდა ჩავყაროთ ჩაიში, ჯობია რომ შაქარი ჩაიყაროს გაცხელებულ ჩაიში, იმხნევ რამდენადაც ეს ქიმიური რეაქცია, რომელიც არის შაქრის გახსნასთან დაკავშირებული, გაცილებით უფრო ადვილად მიმდინარეობს, იმიტომ რომ შაქრის მოლეკულებს მიენიჭებათ აქტივაციის ენერგია. აი, აქტივაციის ენერგია, აი წითლად არის გამოხატული და აქტივაციის ენერგიის შედეგად ჩვენ ვიღებთ, ეს არის არაორგანული რეაქცია, აი რაღაცა სუბსტრატი, მაგალითად იგივე შაქარი, რომელსაც ჩვენ ჩაიში ყრით, შემდეგ გარდაიქმნება, ნუ იხსნება უბრალოდ ამ შემთხვევაში წყალში. აი, ფერმენტის საშუალებით ხდება, ესე იგი, ამ აქტივაციის ენერგიის დაქვეითება და აღარ არის საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა გარკვეული ტიპის გარდაქმნა მოხდეს, ქიმიური გარდაქმნა მინიჭება ამ ნაერთისთვის, გარდასაქმნელი ნაერთისთვის მაღალი აქტივაციის ენერგიის. ამდენად, ფერმენტის ერთ-ერთი ძირითადი მოქმედების პრინციპი მდგომარეობს იმაში, რომ ის მორეაგირე ნაერთის აქტივაციის ენერგიას დაბლას ჭერს. არ არის საჭირო, ბუნებრივია ამ შემთხვევაში დაუშვათ იგივე ხსნარის გაცხელება და გახურება. Ну, ეხა თქვენ შეიძლება შემეკითხოთ მე, რომ აი თბილისის ხლიან ცხოველებში ხომ არის საჭირო დაუშვათ რაღაცა გარკვეული ტიპის ტემპერატურის მინიჭება? დიახ, საჭიროა, საჭიროა და ამ შემთხვევაში თბილისის ხლიანი ცხოველები გაცილებით უფრო ეფექტურად აწარმოებენ ფერმენტულ რეაქციებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ფერმენტს ეხმარება სწორედ სითბო, რომელიც ანიჭებს აი დაქვეითებულ აქტივაციის ენერგიას, აი მაინც საჭიროა ეს აქტივაციის ენერგიის მინიჭება და აქვეითებს ამ აქტივაციის ენერგიას. ესე იგი, თუ თბილა და თუ ჩვენ ორგანიზმში არის 36.6 გრადუსი, გაცილებით უფრო სწრაფად მიმდინარეობენ ფერმენტული რეაქციები. როდესაც მე ტემპერატურა ამეწევა 40 გრადუსამდე, ეს ფერმენტული რეაქციები სხვა შორის უფრო სწრაფად მიმდინარეობენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დამატებით მოლეკულებს ენიჭებათ აქტივაციის ენერგია და სწორედ ტემპერატურის მომატება, როდესაც ადამიანის ტემპერატურა რაღაცა გარკვეული ინფექციური დაავადებების დროს ემატება, არის იმისთვის საჭირო, რომ ფერმენტულმა რეაქციებმა უფრო სწრაფად იმუშაონ. ერთ სიტყვით, რომ დავამთავროთ ამ აქტივაციის ენერგიაზე, მე მინდა გითხრათ, რომ ეს აქტივაციის, ესე იგი ფერმენტის ძირითადი ფერმენტული კატალიზის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანთვისება მდგომარეობს იმაში, რომ ფერმენტი მორეაგირე ნივთიერების აქტივაციის ენერგიას წევს დაბლა. Ну, ესე იგი, ძირითადი ნაწილი, რომლის საშუალებითაც ფერმენტი ატარებს აი ამ ქიმიურ რეაქციას, ძირითად ნაწილს ეწოდება ფერმენტის აქტიური ცენტრი. ეს არის ეგრეთ რაღაცა აი ფოსოსავი სტრუქტურა, რომელიც ფერმენტის გლობულაზე და ძირითად ფერმენტებს ესე გლობულარული მრგვალი სტრუქტურა აქვთ, აი ამ გლობულაზე რაღაცა გარკვეული ტიპის ჩაღრმავება, სადაც ეს ფერმენტი ჯდება შიგნით და აი ნაწილს, სადაც ეს სუბსტრატი ჯდება მაგათიეთ, აი ამ ნაწილს ეწოდება ფერმენტის აქტიური ცენტრი. სწორედ ფერმენტის აქტიურ ცენტრში ხდება ესე იგი ქიმიური რეაქცია. იქ წარიმართება ქიმიური რეაქცია. და ამ ბუნებრივია ამ აქტიურ ცენტრს, რაკეღა ჩვენ ვამბობთ, რომ ის უნდა იყოს აუცილებლად
სპეციფიკური იმ ნაერთის მიმართ, აი გავიხსენოთ კლიტისა და გასაღების პრინციპი, ამიტომ ბუნებრივია, რომ ამ აქტიურ ცენტრს უნდა ჰქონდეს ძალიან რთული კონფიგურაცია და ეს კონფიგურაცია, როგორც სარკე, ისე უნდა შეესატყვისებოდეს იმ გარდასაქმნელი ნივთიერების კონფიგურაციას და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ფერმენტი, როგორც ცილოვანი მოლეკულა შედგება ამინომჟავებისაგან და ამ აქტიური ცენტრის რთული კონფიგურაციის შექმნაში მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა ტიპის ამინომჟავები. აი ასეთი ტიპის, ნუ აქ არის მაგალითად წარმოდგენილი ფერმენტი, რომელსაც ტრიფსინი ეწოდება, რომელიც ჩვენ გვაქვს სარკმლისმომრებელ სისტემაში და აი რომელიც სწორედ შლის საკვებს რაღაც გარკვეულ ბლოკებად, სამშენებლო ბლოკებად, ამ შემთხვევაში ამინომჟავებად. ეს არის მეორე ფერმენტი, ქიმოტრიფსინი. ეს არის ელასტაზა ფერმენტი, რომელიც ასევე, ესე იგი, ბიოქიმიურ პროცესს ახორციელებს და აი მათი აქტიური ცენტრი აი ესეთი ფოსოსავით არის ფერმენტის გლობულაში და აქ როგორც კლიტე და გასაღები, ისე ჯდება სხვადასხვა ტიპის, ესე იგი, ქიმიური დაჯგუფებები. საკმაოდ სპეციფიკურად უყურეთ ქიმოტრიფსინში ჯდება, ესე იგი, ფენილის ჯგუფის შემცველი ამინომჟავები, მაშინ როცა ტრიფსინში ჯდებიან შედარებით უფრო გაშლილი ამინომჟავები, ნუ ჰიდროფობული ბუნებისა. Და ასე შემდეგ, ერთ სიტყვით, ეს აქტიური ცენტრის კონფიგურაცია შეესაბამება როგორც გასაღები კლიტეს, აი გარდასაქმნელ ნივთიერებას, ნუ ტრიფსინის და ქიმოტრიფსინის შლიან ცილებს და შესაბამისად გვაძლევენ ჩვენ რაღაც სამშენებლო ბლოკებს, რომლებსაც ნუ ამინომჟავები, საბოლოო ჯამში ამინომჟავები შეადგენენ. აი კიდევ უფრო დაზრულებით, ქიმოტრიფსინის კატალიტური ტრიადა, ესე იგი, აქ მონაწილეობას იღებს 195 პოზიციაში მჯდომი ამინომჟავა სერინი, 57 პოზიციაში წარმოიდგინეთ ამინომჟავების ჯაჭვი ამ უშველებელ მოლეკულაში, ფერმენტულ მოლეკულაში, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს ქიმოტრიფსინს, 57 ჰისტიდინი იღებს მონაწილეობას და ასპარაგინი იღებს მონაწილეობას 102 პოზიციაში მყოფი. ესე იგი, სულ სხვადასხვა სამ თვითონ ამ ამინომჟავათა ჯაჭვის სხვადასხვა პოზიციაში მყოფი ამინომჟავები იღებენ მონაწილეობას აი ამ ფოსოს წარმოქმნაში, აი ამ ჯიბის წარმოქმნაში, ამ აქტიური ცენტრის წარმოქმნაში და მონაწილეობას იღებენ კატალიზურ პროცესში, ანუ იკავშირებენ აი გარდასაქმნელი ნივთიერება, გახლავთ ეს, და იკავშირებს ამინომჟავა ფენილალანინი და იკავშირებენ აი ამ ნივთიერებას. შესაბამისად, შემდეგ მიმდინარეობს უკვე რაღაცა გარკვეული ტიპის ქიმიური რეაქცია, სადაც აი ეს ნაწილი იხლჩება და ამით ეს ფენილალანინ შემცველი პეპტიდი იქნება, თუ ამინომჟავა თავისუფლდება აქტიური ცენტრიდან. აი აქ შესაბამისად უფრო დაწვრილებით არის ეს ყველაფერი, ამის არის სწორედ აი ქიმოტრიფსინოგენის, ტრიფსინოგენის ჯაჭვები, ესე იგი ამინომჟავური თანმიმდევრობა და აქ არის უბრალოდ ნაჩვენები, აი იგივე ჰისტიდინი, სერინი, ასპარაგინი, თუ როგორ ამ გლობულის დახვევის შემდეგ როგორ ჯდებიან ამ აქტიურ ცენტრში და როგორ იღებენ მონაწილეობას. აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ ბუნებრივია რაღაცა გარკვეული ტიპის ერთი ამინომჟავა შეიცვალა მეორე ამინომჟავით, ანუ მოხდა ამ ფერმენტის გენში რაღაცა გარკვეული ტიპის მუტაცია, ბუნებრივია, რომ ესე იგი მისი კონფიგურაცია, მესამეული სტრუქტურა შეიცვლება და უკვე ეს ფერმენტული რეაქცია ნორმალურად ვეღარ წარიმართება, რაც ბუნებრივია იწვევს, ნუ ადამიანის შემთხვევაში რაღაცა გარკვეული პათოლოგიური პროცესის განვითარებას. ნუ აქ ესე იგი, მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ
თვითონ სუბსტრატი ეს არის თავისუფლად მოცურავე სივრცეში რაღაცა გარკვეული ტიპის ნაერთი და იმისათვის რომ ის ჩაჯდეს სწორედ ამ აქტიურ ცენტრში აუცილებლად უნდა რაღაცა გარკვეული ბარიერები იყოს გადალახული. Ну, ამ შემთხვევაში ენტროპია უნდა იყოს გადალახული, ენტროპია მე გაგახსენებთ რომ ეს არის ну მოუწესრიგებლობის ერთ-ერთი განსაზღვრელი სიდიდე, ну ძალიან უხეშად რომ ვთქვათ და ამიტომ ბუნებრივია ეს სუბსტრატის მოლეკულა უნდა მოწესრიგდეს იმისთვის რომ ჩაჯდეს აი ამ აქტიურ ცენტრში. Შემდეგ აუცილებლად უნდა მოცილდეს ეგრეთ წოდებული სოლვატაციური გარსი, ძალიან ბევრ დამუხტულ ნაერთს გააჩნია ირგვლივ წყლის გარსი, წყალი იმიტომ დამუხტული მოლეკულები აქვს, აი თვითონ ამ დამუხტულ ნივთიერებას, რომელიც უნდა გარდაიქმნას ფერმენტის საშუალებით, გარს ეკვრიან და წარმოქმნიან ეგრეთ წოდებულ სოლვატაციურ გარს. Ამიტომ მე სოლვატაციურ გარსზე წყალი უშლის ამ შემთხვევაში ქიმიურ რეაქციას და უნდა მოსილდეს და შესაბამისად ესეც ხორციელდება ფერმენტული რეაქციის დროს. Შემდეგ უნდა გადაილახოს რაღაცა გარკვეული ტიპის ელექტროსტატიკური არასტაბილურობა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ სიტყვით, იმისათვის, რომ სუბსტრატი მოხვდეს აქტიურ ცენტრში, მან უნდა რაღაცა გარკვეული ცვლილებები განიცადოს და ეს ამ ცვლილებებსაც სწორედ ანხორციელებს ფერმენტი. Ai aktivuri centri, substratis molekula, titon fermentis molekula, ese igi tsqalbadi is tsqlis molekula unda amogdebuli iqos da shesabamisat ise unda chajdes substrati ai mgbeshi romelsats fermentis aktivuri centri ezodeba. Ეხა ну ბუნებრივია რაკეღა ფერმენტი აწარმოებს ქიმიურ რეაქციას, ამის შესაძლებელია ეს ქიმიური რეაქცია დავახასიათოთ. Და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც როგორც უკვე გითხარით, რაღაცა გარკვეული ზემოქმედების შედეგად ფერმენტმა შესაძლებელია შეცვალოს თავის თვისებები და ეს თვისებები აისახება უპირველეს ყოვლისა მის კატალიზურ აქტივობაში. Ანუ შეიძლება ამ ფერმენტმა დაიწყოს სწრაფი მუშაობა, ან შეიძლება შენელდეს მისი მუშაობა და ყველა ვარიანტში ეს შენელება თუ აჩქარება იქნება თუ ეს არ არის რეგულაციისთვის საჭირო უჯრედის ჰომეოსტაზის შესანარჩუნებლად, ყველა ვარიანტში იქნება დაკავშირებული, ну თუ ისე ადამიანის შემთხვევაში დაუბრუნდებით ჩვენ რაღაცა გარკვეული დაავადების განვითარებასთან. ამდენად ფერმენტული რეაქციების დახასიათება არის ძალიან მნიშვნელოვანი მედიკოსებისთვის და ბიოლოგებისთვის. ფერმენტის მოქმედების დახასიათება ხდება მისი კინეტიკით, ანუ მისი მისი სუბსტრატის გარდაქმნის ინტენსივობით. ამ შემთხვევაში მე მაქვს ესე იგი აი სუბსტრატის კონცენტრაცია, დაუშვათ სუბსტრატი და მაქს რაღაცა გარკვეული სიჩქარე. სიჩქარე გულისხმობს იმაში, რომ დაუშვათ ფერმენტი აწარმოებს რაღაცა ერთ წუთში რაღაცა გარკვეული ტიპის ნაერთის გარდაქმნას. მაგალითად, მას შეუძლია გარდაქმნას დაშალოს დაუშვათ 10 მოლეკულა გლუკოზა. Და ეს 10 მოლეკულა გლუკოზის დაშლა ერთ წუთში არის მისი სიჩქარე. მან შეიძლება აჩქაროს ეს სიჩქარე და დაჩალოს 20 მოლეკულა გლუკოზა. ან საერთოდ 2 მოლეკულა დაშალოს. Და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიღებთ ადამიანის თუ ისევ ადამიანს მიუსადაგეთ ეს ყველაფერი, ვიღებთ რაღაცა გარკვეული ტიპის პათოლოგიას. ამიტომ ეს სიჩქარე, რომელსაც ვეთი აღინიშნება, ეს სიჩქარე არის აბსოლუტურად ძალიან მნიშვნელოვანი აი სწორედ ამ ფერმენტული რეაქციების დასახასიათებლად. Ну, მოქმედ მასათა კანონიდან გამომდინარე ჩვენ უკვე გავიარეთ ეს მოქმედ მასათა კანონი, რომელიც გვეუბნება, რომ რეაქციის სიჩქარე არის დამოკიდებული მასში მორეაგირე ნივთიერებების კონცენტრაციაზე. ამ შემთხვევაში თუ ჩვენს ფერმენტის კონცენტრაცია არ გვეცვლება და ძირითადად არ გვეცვლება ხოლმე, თუ ზრდის სუბსტრატის კონცენტრაციას, აი რეაქციის სიჩქარე იზრდება. მაგრამ რაღაცა გარკვეული კონცენტრაციის შემდეგ უკვე
განსხვავებით არაორგანული სისტემებისაგან, უკვე რეაქცია გადის რაღაცა გარკვეულ გაჯერების დონეზე. აი ამ შემთხვევაში რეაქცია ჯერდება და რამდენადაც და რამდენიც არ უნდა გავზარდოთ ჩვენ სუბსტრატის კონცენტრაცია, ვერანაირად უკვე ფერმენტის რეაქციას და ფერმენტულ რეაქციას ვეღარ ავაჩქარებთ. აი ამ სიდიდეს ეწოდება მაქსიმალური სიდიდე, რომელიც ხასიათდება და არის ფერმენტის ერთ-ერთი კონსტანტა, მუდმივა, რომლის საშუალებითაც ჩვენ შესაძლებელია ფერმენტი დავახასიათოთ. და მეორე სიდიდე, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული მიქაელისის კონსტანტა, რომელიც აი მაქსიმალური სიჩქარე და მიქაელისის კონსტანტა, ანუ კაემი, რომელიც წარმოადგენს, ესე იგი არის სუბსტრატის ის კონცენტრაცია, რომლის დროსაც რეაქციის სიჩქარე არის მაქსიმალურის ნახევარი. ესე იგი შესაძლებელია მე ფერმენტი მქონდეს, რომელსაც დაბალი კაემი აქვს და შესაძლებელია რეაქცია, ეს ფერმენტი მქონდეს, რომელსაც გააჩნია მაღალი კაემი. აი თუ დაბალი კაემი აქვს, ეს არის ესე იგი მძლავრი ფერმენტები არიან, იმდენად რამდენადაც სუსტ და მცირე რაოდენობა სუბსტრატთანაც კი მუშაობენ ისინ. ესე იგი ეს კაემი, ისევე როგორც ვმაქსი, არის მუდმივი ცვლილებები. მე ნორმა მაქვს, რა თქმა უნდა, მხედველობაში პათოლოგიური პროცესების დროს შესაძლებელია ისინი შეიცვალონ. და ეს ორი მუდმივი სიდიდე, როგორც ვმაქსი, ისე მიქაელისის კონსტანტა, მიქაელისი გვარი გახლავთ, რომელმაც მეოცე საუკუნის დასაწყისში პირველად გამოიყვანეს აი ეს მუდმივა, აი ეს კაემი წარმოადგენენ იმ კონსტანტებს, რომლითაც შესაძლებელია ჩვენ ფერმენტული რეაქციის კინეტიკა დავახასიათოთ. Ну გარდა ამისა, ფერმენტებს აქვთ, ესე იგი, ეგრეთ წოდებული pH ოპტიმუმი. Ну მაგალითად, თუ ჩვენ კუჩში გვაქვს მჟავე არე და pH 2, ესე იგი ეს არის საშინელი მჟავე არე, ამ pH-ზე მუშაობს ფერმენტი, რომელსაც პეპსინი ეწოდება და რომლის საშუალებითაც ხდება ცილების დასლა შემადგენელ ნაწილებად. აი ეს ფერმენტი მუშაობს pH-ზე, მაშინ როცა იგივე ქიმოტრიფსინი, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, მუშაობს pH 8-ზე, იმიტომ რომ 12 გოჯაში, სადაც ეს ფერმენტი გამოიყოფა კუჩქოჩა ჯირკვლიდან, აი სწორედ ამ pH-ზე ქიმოტრიფსინი მუშაობს. ესე იგი ყოველ ფერმენტს გააჩნია რაღაცა გარკვეული ტიპის ოპტიმუმი, pH ოპტიმუმი, რომელზედაც ის მუშაობს. Ну ძირითადი ფერმენტები, რომლებიც ჩვენ უჯრედში ხვდებიან, რა კიღა უჯრედის pH-ი არის ნეიტრალური, ძირითადი ფერმენტები მუშაობენ ნეიტრალურ pH-ზე. და თუ მოხდა მაგალითად pH-ის ცვლილება რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო, ეს ფერმენტები იწყებენ შედარებით უფრო სუსტ მუშაობას. მაგალითად, ნუ ადამიანის ორგანიზმში ხდება ისეთი ცვლილებები, როდესაც მაგალითად ხდება სისხლის შემჟავება, აციდოზი, აი ან ალკალოზი, პირიქით შეტუტიანება რაღაცა გარკვეული ცვლილებების და დარღვევების დროს. ამ შემთხვევაში აციდოზი იწვევს ბუნებრივია იმ ფერმენტების, რომლებიც აციდოზი ნიშნავს იმას, რომ ეცით, ეს არის მჟავა, ესე იგი pH-ის ჩამოწევა ხდება მჟავე არისაკენ. და ამ შემთხვევაში ეს ფერმენტები იწყებენ სუსტ მუშაობას, რაც თავისთავად იმას ნიშნავს, რომ ეს აციდოზი არის რაღაცა ცუდი ზეგავლენა ადამიანის ორგანიზმზე, ისევე როგორც ალკალოზი. ანუ ჩვენ ვცდებით უკვე იმ ოპტიმალურ pH-ს, რომლის დროსაც ფერმენტი კარგად მუშაობს. ტემპერატურა, ბუნებრივია, რომ ფერმენტს გააჩნია თავისი მაქსიმალური ტემპერატურა. ტემპერატურა მაქსიმალური მუშაობისთვის, მაქსიმალური ეფექტური ტემპერატურა. Ну, მე უკვე გითხარით, რომ ძირითადი ფერმენტები, რომლებიც თვილსისხლიან ორგანიზმებში ჩვენ ხდებიან, ისინი მათი მუშაობის ოპტიმუმი არის 37, 38, 36, 37 გრადუსი. თუ ადამიანის ტემპერატურა დაუქვეით და ჩამოვიდნენ ეს 35 და 2-მდე, 35 და 5-მდე, ну ჩვენ ვამბობთ, რომ იწყება ჰიპოთერმია და
ესე იგი ადამიანი უნდა გამოიყვანოთ ამ მდგომარეობიდან. ეს იღინება უბრალოდ. იღინება იმიტომ რომ მისი მეტაბოლიზმი ჩერდება და მისი მეტაბოლიზმი ჩერდება იმიტომ რომ ფერმენტები გამოდიან თავისი ოპტიმალური რეჟიმის პირობებიდან და მუშაობენ დაბალ ტემპერატურაზე და ვერ მუშაობენ, სუსტად მუშაობენ, ბუნებრივია და ამ შემთხვევაში აი ეს სუსტი მუშაობა საბოლოო ჯამში იწვევს ლეთალურ შედეგს. Mașina nu s-a spirit, tu temperatura a avțit, urmuz de urgradus am de, urmuz de sam gradus am de, es, ucai, am zvegaruz lepsta da ușa, te gibi adamieni, am și-am tot așa, ușa s-a zlebele, da, i-ți os, silevis denaturația, anu, im globularului, mesameului, structurii, darova, romelic, am permedeps, ahasiateps, dar și-a s-a mamisat, es, chimiuri reacția, ucai, ara normalurat, მიმდინარეობს. ესეც პათოლოგია. ესე იგი, ფერმენტს აქვს რაღაცა თავისი ტემპერატურული ოპტიმუმი მუშაობისა, რომელიც ან მარცხნივ, ან მარჯვნივ გადახვევა არის აუცილებლად რაღაცა პათოლოგიური პროცესის, არანორმალური პროცესის განვითარებასთან დაკავშირებული. Ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ფერმენტების ინჰიბიტორები. ინჰიბიტორები წარმოადგენენ ნაერთებს, რომლებიც იწვევენ ფერმენტული რეაქციის დამუხრუჭებას. ფერმენტული რეაქციის ინჰიბიტორები შესაძლებელია იყვნენ შექცევადი ინჰიბიტორები და შეუქცევადი ინჰიბიტორები. Შექცევადი ინჰიბიტორები არიან ისეთი ინჰიბიტორები, რომლებიც სუსტ ბმას წარმოქმნიან ფერმენტულ მოლეკულასთან. იგივე წყალბადურ ბმას და მოქმედ მასათა კანონის მიხედვით, თუ არის ეს კონცენტრაციაზე დამოკიდებული მათი მოქმედება და მათი მოქმედება შესაბამისად რაღაცა გარკვეული ზეგავლენის შედეგად შემცირდა, ეს რეაქცია უნდა შექცევადი იყოს, ბუნებრივია, იმიტომ რომ სუსტი ძალები, წყალბადური ძალები ხდება ამ შემთხვევაში ინჰიბიტორსა და ფერმენტ შორის კომპლექსის წარმოქმნა. ეს ინჰიბიტორი მოცილდება აუცილებლად ამ ფერმენტს. თუ მაგალითად ადამიანი მოიწამლა ისეთი, ძალიან ხშირად ხშირ შემთხვევაში ეს ინჰიბიტორები წარმოადგენენ ტოქსინებს. Tu ადამიანი მოიწამლა რაღაცა გარკვეული ტიპის ნივთიერებით, რომელიც ფერმენტის ინჰიბირებას შექცევადად იწევს, მაშინ აი ეს ღონისძიებები, რასაც ჰქვია კუჭის ამორეცხვა, რასაც ჰქვია სისხლის გადასხმა და ასე შემდეგ, ძალიან კარგად მოქმედებენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ტოქსინის კონცენტრაციას ვაკვირდებ, უკუ რეაქცია მიმდინარეობს, ეს ტოქსინი ზრება ამ ფერმენტს, ის აღარ ამუხრუჭებს ფერმენტულ რეაქციას და შესაბამისად უკვე ადამიანი გამოდის ამ ინტოქსიკაციის მდგომარეობიდან. შეუქცევადი ინჰიბიტორი, როგორც უკვე არაერთხელ აღვნიშნეთ, კოვალენტურ ბმას წარმოქმნის ძირითადად იმ მოლეკულურ სამიზნესთან, რომელზეც ის მოქმედებს. ამ შემთხვევაში შექცევადი რეაქცია არის ძნელი წარსამართავი და ბუნებრივია ეს ყოველთვის იწვევს ფერმენტის დაზიანებას. Აი იგივე გასაღების და კლიტის პრინციპი რო წარმოვიდგინოთ, შექცევადი ინჰიბიტორი შეიძლება იყოს ის გასაღები, რომელსაც მე ჩავდებ კლიტეში, მაგრამ თავისუფლად შემიძლია მისი ამოღება იქიდან. იმ შემთხვევაში შეუქცევადი ინჰიბიტორი, ამ შემთხვევაში არის ისეთი ინჰიბიტორი, ისეთი გასაღები, რომელსაც მე წებოში ამოვავლებ მაგალითად და პირდაპირ ჩავდებ ამ ემაში, რა ქვია, კლიტეში და შემდეგ საბოლოო ჯამში ეს იმ კლიტეს მიეწებება, იმას ვეღარაფრით ვეღარ ამოვიღებ მე იქიდან და ამიტომ ბუნებრივია მაქ ერთადერთი გამოსავალი ეს კლიტე მოხსნა და გადავაგდო და შევცვალო ახალი კლიტით. ეს ხდება ადამიანის ორგანიზმში. თუ შეუქცევადია ინგიბიტორი, თუ ის კოვალენტური ბმით უკავშირდება ფერმენტს, მაშინ ერთადერთი გამოსავალი რჩება, რომ მთლიანად ფერმენტი დაიშალოს თავის ინჰიბიტორთან ერთად და მის ადგილს აუცილებლად იკავებს ახალი ფერმენტი, რომელსაც უკვე ბუნებრივია ეს ინჰიბიტორი აღარა აქვს. ამგვარად არსებობს შექცევადი და შეუქცევადი ინჰიბიტორი. არსებობს კონკურენტული და არაკონკურენტული ინჰიბირება. ამ შემთხვევაში კონკურენტული ინჰიბირება არის ის, რომ
მე ამ ეს ინჰიბიტორი უკავშირდება აქტიურ ცენტრს, მაგალითად, აქტიურ ცენტრს. ესე იგი, ის სტერიულად გავს ამ იმას, რა ქვია, თვითონ სუბსტრატს და მის ადგილს იკავებს. მართალია ვერ გარდაიქმნება პროდუქტად. ვერ შედის ქიმიურ რეაქციაში, მაგრამ მის ადგილს ხომ იკავებს. და რაკიღა მის ადგილს იკავებს, მას უკვე ვეღარ უერთდება ნორმალური სუბსტრატი. ამიტომ ნორმალური ბიოქიმიური პროცესი აღარ მიმდინარეობს და შესაბამისად უკვე გაჩერებულია ამ თუ კლიტის ანალოგს ავიღეთ, ამ კლიტის მუშაობა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს კონკურენტული ინჰიბიტორი თუ შექცევადია, შეიძლება ეს გასაღები ამოვიღო და საბოლოო ჯამში მოურგო ნორმალური გასაღები. არაკონკურენტული ინჰიბიტორი ამ შემთხვევაში ისეთი გასაღებია, რომელიც არ შედის კლიტეში და რომელიც საიდანღაც გვერდიდან უკავშირდება ამ კლიტეს და აფუჭებს უბრალოდ მის მუშაობას. ესე იგი, კონკურენტულია იმ შემთხვევაში ინჰიბიტორი თუ იზიკავს აქტიურ ცენტრ სუბსტრატის მაგივრად, არაკონკურენტულია იმ შემთხვევაში თუ ის აქტიურ ცენტრს არ იკავებს. აი, ასეთი ტიპის ინჰიბიტორები, ნუ როგორც უკვე აღვნიშნეს, შესაძლებელია იყოს ტოქსინი, რომელმაც გამოიწვიოს ადამიანის ინტოქსიკაცია, შესაძლებელია იყოს ფარმაკოლოგიური პრეპარატების უშველებელი ჯგუფი არსებობს, რომლებიც არიან ფერმენტის ინჰიბიტორები. ეს არის ძალიან დიდი ჯგუფი, იმდენად რამდენადაც მრავალი ტიპის პათოლოგიური პროცესების განვითარებისას ჩვენ აუცილებელია, რომ რაღაცა ფერმენტული რეაქცია გავაჩეროთ, რომელიც არანორმალურად სწრაფად იწყებს მუშაობას. მაგალითად, იწვევს ჰიპერტონულ კრიზისს. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ის ფერმენტი, რომელიც იწვევს ჰიპერტონულ კრიზისს, უნდა დავამუხრუჭოთ და ბუნებრივია ხმარობ ინჰიბიტორს, რომელიც არის ამავდროულად ფარმაკოლოგიური პრეპარატი. და მირჩევნია მე, რომ ეს პრეპარატი იყოს შექცევადი, იმდენად რამდენადაც თუ შეუქცევადია, მე უბრალოდ ვაფუჭებ იმ ფერმენტს. და შექცევადის შემთხვევაში მე, რა თქმა უნდა, ამ ფერმენტს არ ვაფუჭებ და შესაბამისად რაღაცა განსხვავებული დროის განმავლობაში ეს ინჰიბიტორი მოქმედებს, შემდეგ იგივე მოქმედ მასათა კანონის მიხედვით ის თავისუფლდება, იმიტომ რომ მისი კონცენტრაცია ქვეითდება და ამიტომ რაღაცა განსხვავებული დროის შემდეგ ეს წამალმე ისე უნდა დავლიო. თუ მაგალითად იგივე არტერიული წნევის შემთხვევაში მე ეს წამალი, ამ წამალმა დამიქვეითა ეს არტერიული წნევა და შემდეგ 6 საათი შემდეგ ისევ მომემატა ეს არტერიული წნევა, თავიდან დავლიო ეს წამალი და ისევ დამიქვეითდება ალბათ არტერიული წნევა. აი, ასეთი ტიპის გამოყენება აი ამ ინჰიბიტორებისა ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია. ამდენად თვითონ ეს ფერმენტები და მისი ინჰიბიტორები წარმოადგენენ აი სწორედ ერთ-ერთ ძლიერ იარაღს, რომელიც გამოიყენება ნუ ფარმაკოთერაპიაში და არა მარტო ფარმაკოთერაპიაში, არამედ სოფლის მეურნეობაში, ბიოტექნოლოგიაში და ასე შემდეგ. აი, აქ არის უბრალოდ არაკონკურენტული ინჰიბიტორი, რომელიც აი ეს არის აქტიური ცენტრი, ეს არის ესე იგი არაკონკურენტული ინჰიბიტორის მოქმედების მექანიზმი და აქ არის კონკურენტული ინჰიბიტორი უბრალოდ, რომელიც აქტიურ ცენტრში ჯდება სუბსტრატის მაგივრად. ერთ სიტყვით ინჰიბიტორები, ნუ ამ ინჰიბიტორებს თავისი კინეტიკა გააჩნიათ, ესე იგი იმისათვის, რომ ჩვენ გავიგოთ კონკურენტულია თუ არაკონკურენტულია ეს ინჰიბიტორი აუცილებლად, ისე უნდა ჩავატაროთ აი ეს ფერმენტული რეაქციის კინეტიკის განსაზღვრა, რომელსაც სხვა შორის ძალიან ადვილად აკეთებენ სხვადასხვა ტიპის კლინიკურ ლაბორატორიებში და შესაბამისად შესაძლებელია ჩვენ დავადგინოთ ჩვენ საქმე გვაქვს კონკურენტულ თუ არაკონკურენტულ ინჰიბიტორებთან.